ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ არაჩვეულებრივი ადამიანი, ულამაზესი, უნიჭიერესი, ჩემი მეგობარი, თქვენთვის ყველასთვის საყვარელი მომღერალი ნინო ჩხეიძე. აბაი! ოპა! სპარაზე უნდა მომეწყო. მოდი აკაცო. გენაცვალეთ გულში და სულში. დიდი მადლობა, რომ გამახსენეთ ეს სიმღერა. ესე იგი, ეგ უნდა მეთქვა ახლა, სათუთ რაღაცები უნდა მეთქვა, მაგრამ ზურგი და რომ შემოხედე, ვერაფერს ვეღარ ვარ. მე რომ მივიწიო რაღაცა. მე ვიკეთებ ამას. რა კარგი იყო, ხედავს რომ ვიმორჩინებდი და ამაზე მეტად კი ვერ შევი. როგორ ახალ ჩემო ძირფასო? კარგად, პატა და მას მერე რაც ჩვენ ერთად დავისვენეთ და ვიყავით ისრაელში, ეს განწყობა კიდე მომყვება ორი კვირა. დიდი მადლობა, ესეთი კარგი მოგზაურობა ისრაელში, იტალიაში და ასე. მონაკოში. კი ბატონო. მონაკოში აუცილებლად ესეთები მომიყევი, რომ უნდა წამიყვანო. არა, მართლა დაბრეული ვარ. მე კი არ მინდა, მაგრამ უბრალოდ და თვალებს ვერ ვიმორჩი. ახლა ხოდამე თანხმები დაჭირდება არაჩვეულებრივად გამოიყურება. დაიწყობა. ესე იგი, შენი დაჭერა არის. კარგად დავჭდე რა. ვაიმე, მუთაკები ხარ მოვატანე, არ არის პრობლემა. არა. რას გაიხსენებდი ხა თვითფრენავი აეროპორტში რაღა ამდენ ფრენაში რამე ხარ გახსენდება ისეთი კარგი ისტორია. რაც პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ რაღაცა იუმორში ხვდები ხოლმე ამ ფრენაზე. იცი არის ფრენაზე ბევრი ისტორიები აეროპორტში შეიძლება. ისტორია მაგრამ ხა მე ხო იცი როგორი მსუქანი კურიოზები მემართება და ნუ ერთხელ მქონდა ისეთი შემთხვევა რომ მივედი თურქეთის აეროპორტში ჩვეულებრივად ჩავაბარე დროპში ჩემი ჩემოდანი და გავიდა 1 საათი 2 საათი 3 საათი არ არის ტაბლოზე არ არის საერთოდ ჩემი რეისი. უკვე 8 საათი რომ გავიდა, ნუ ძალიან შევწუხდი და მივედი. და 8 საათი რომ ვიცადე და ხმა რა მოვიღე ჯერ. ხო, კარგი. მივედი და მე ვიკითხები რომ რა ხდება, როდის არის თბილისი და მე ვიკითხები თქვენ საერთოდ სხვა აეროპორტში უნდა ყოფილიყავით და სხვა აეროპორტში ვიყავი 10 საათი. კარატა რატო? მე ბილეთი რომ ავიღე, ფრენა იყო კიდე 8 საათი და რომ ერთ დღე ვიყავი აეროპორტში. და რატო არ ეკითხი ამ 10 საათს განმავლობაში? რაღაცა მორჩილი. მოკლედ არ ვიცი, მე ისე თან აი ხოჩე, აეროპორტში როგორი შეშებია რა. ხო, რო არ დარჩე. ხო, რო არ დარჩე. რამდენჯერ დარჩენი ვარ? ესე იგი, რამეს ხო არ გეგმავ კარიერაში აი მაგალითად სტილის შეცვლას, სასიმღერო რეპერტუარისას, ან და რაღაცა ხო არ იყო. სამომავლო გეგმებს? სამომავლო ცოტა მოგვიანებით გეტყვი, მაგრამ აი ხო რო მითხარი რომ სტილის შეცვლა და ოკეი, ჩემს ცხოვრებაშიც იყო ისეთი პერიოდი, რომ ვიფიქრე ხომ არ ავსვეტდე მუსიკალურად. მაგარია. და შევკარი ბენდი. აჰა. შეულებრივი კვარტი. შევკარი ბენდი და მე რა ხდები? შევკარი ბენდი და რააკლია ამ ბენდს და ავთენტური ინსტრუმენტები, იმიტომ რომ აჰა. მაინც ნიო ჩხეიძესთან. მაინც თუ გააქვს ეს ყურში ვარიანტი და ვინ გვინდა გარმონი, დოლი დავამატოთ და გიორგიც იყო მაშინ ჩვენთან ერთად. მოკლედ ყველა რომ მე მირეკავს რომ იმობძანდით ვეუბნები მე მხოლოდ ბენდით. მხოლოდ. მე სხვა ეტაპზე ვარ ხა და მე დავდივარ მხოლოდ ბენდით 20 კაცს. კი ბატონო, ერთ-ერთი კორპორატივია თან საახალწლო გადაღება და ჰაი ლეველია. ყველა ვინც კი მიკროსკოპში მიყურებს, ყველა იქ არის და აინტერესებს ნაღები საზოგადოება. და აინტერესებს ამ ბენდით რას ვისავ და ბიჭებო, მე ვთხარი წავედით სამი მანქანით. წავედით ნიო სტარ, ნიო ყველაფერი აწერია ნიო ბენდ ამ ყველაფერს. შევიდნენ ხალხი, ნუ თავი ჩეულებრო გონიო რომ ბიონსე. შევედით ეს ყველანი ცხედან. შვეცკი შვეცკი შევედი და ჯერ ბენდი ხო და გამარჯობათ მე ბენდით ვარ მოსული. ეხლავე დააყენებენ ეხა ჩემი ხმის რეჟისორი, მენეჯერი, ყველა ანუ ვაბუქებ ამ ყველაფერს რომ აეწყო და ბიჭებიც შემოდიან, ინსტრუმენტებს ალაგებენ და იქვე როიალი დგას. აჰა.
და ესეც მინდა რომ ვაჩვენო, რომ ფარტო ბრენდი კი არა, მეც შემიძლია რა და ესე დავჯექი და ყანჩელს წავეთამაში. ვაპაპაპა. ხო, და ისე კი არ უკრავ რა, ხა ვითომ აი ესეც ვიცი. ხო, ხო. ესენი მაკვირდებიან რაშვები რა, ეხა რას ვიზავ საბოლოო ჯამში და ჩვენი უსთაყვალესი მეგობარი გვარცხას არ დავასახელებ შემოდის გარმონით. ბენდის წევრი. ბენდის წევრი. ხო. ვა, ნინო ჯიგარო, გინდა ვოლგი სიგნალი გაგიკეთო? პაპამ. ძო. მომცელა იმ კიდა ამშალე ბენდი მეოთხე ისე ჩარტედ ოსურს ვიდა ჩარტედ აღარ არის მაყვალა მიდი და მაყვა მთელი არიშება წყალში ჩამიყა როგორ არის ერთი აჩენი რა მაყურებელს ესეთი მომცელა ესე იგი ნინო ყველაფერთან ერთად შემხედე მე და ცეკვაც გიცდია ცეკვა გამომდის. მოდი ვთქვათ, რომ მე აი ცეკვაზე რა მინდა ვთქვა. რაღაცა ხო არის, რომ რო არ გამოგდის, შეიძლება რომ შეეშვა. და რატო არ ვეშვები, ხო არის? ჩვენ რო ვიდეო გადავიღეთ მე შენ და ნიკამ, სპეციალურად ვაკვირდებოდი რა. თქვენ რა პლასტიკურები ხართ, როგორ მოძრავთ და ჩემი ხელი ცალკე მილის, ფეხი ცალკე მილის, თეზო ცალკე გარბის. არა, ეხლა ვაჩვენოთ ეს ვიდეო მაყურებელს და მიხვდება მაყურებელი, როგორ ცეკავს სამი იუმორისტი. მიხვდება ვინ არის ყველაზე ნიჭიერი. აი პროსტა. კი ბატონო, ესე იგი კიდევ ერთხელ გიდასტურებ ჩემს სიყვარულს უზომოს. მე პატა, ძალიან მიყვარხარ და ხო იცი, ასეთი გასვლით საზღვარგარეთ გასტროლების დროს იგრძნობაო ადამიანი და შეიცნობა უკეთესად და გისურვებ ბევრს და მეც ვსურვებ ჩემ თავს და კარგი და საინტერესო და სახალისო იქნება აუცილებლად, მაგრამ ახლა ნამდვილად უნდა დაუბრუნდე შენ საყვარელ საქმეს, რომელიც ნამდვილად გამოგდის ჩემო ძირფასო ერთ მნიშვნელოვნად და ვიცი რომ დუეტი ჩაწერე ხო ესია რაც თქვი მე დუეტი ჩავწერე პაატასთან ხო კი ბატონო და ისე მიყვარს შენი სტუმრობა რო არ დავამთავრო ამ კარგი სიმღერით რომელიც შენი პოვე და შენ შემომთავაზე და მე მგონი მიყვარს ეს სიმღერა იცი რაღაცნაირად ჩვენ ხასიათებს გავს ისე გამოვიდა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს არის ახალი სიმღერა ხო რა თქმა უნდა ჩვენთვის დაწერილი და რაღაცა კარგი გამოგვივიდა და მიხარია. ჩემს გადაცემაში ჩემო ძვირფასებო, სიმღერის პრემიერა, დუეტი ნინო ჩხეიძე და პაატა გულიაშვილი. მე კი გემშვიდობებით დაგიტოვებთ ამ დუეტს იმ იმედით, რომ ჩვენ აუცილებლად შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს, რა თქმა უნდა.